მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ ჯეტია ხუთს იკუშასთან ერთად. მოგესალმებით. და ჯიგრებო, დღეს ვითამაშებთ ახალ DLC-ზე რომ დაამატეს რბოლები. რა თქმა უნდა. ბოლო DLC რო გამოვიდა, მაგ DLC-ს ვითამაშებთ ეხლა ჯიგრებო. მოდი მივიღებ აი ეს F1-ს რო გავს. მეც მაგას ვიღებ. მერე რა, ძმაო, აიღე. აუ ნახე. რედი რა ძმაო რა. აბა ერთი წავიდ და ნახოთ, ნახოთ. ირაკლის არხზე ვითამაშეთ, მაგრამ ესენი სულ სხვა მაპებია რა. ო, ბევრები გამოუშვეს. ხო, არ მითამაშია მაპები, იმიტომ რომ მინდოდა რომ თქვენთან ერთად მეც მე თამაშა, თქვენთან ერთად მენახა მეც თუ როგორები არის. ეს რუბრიკები არა მაქვს ნანახი. აბა წავიდა იგუშ. მოდი აქ ბეჭა. მოდი აქ. ედე ბეჭო, აქედან გაქრი ახლა. როგორ მომტრობს? უყურე რა, უყურე როგორ მომტრობს. ე, დატუნინგებული გაქვს შენ ეგ, ე? არა, ნეონები უყენია მარტო. მარტო, ვითო? ხო. დავიჯერო? ხო, ეგრეა ეხლა და. უი! ოუხვია. ვა, ვა. ვა, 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 ნახე, ირაკლი, ესენიც არის. აა, ეს ბიჭო, ეს ძალიან ფართია, თო. შენ ხო იცი არა, აქ არაფერი არ შეგვეშლება. ბიჭო, კორპუსზე ავდივართ. ბიჭო, რა დაანიტროვა, ე? აუ, რა გიჟია! შენ ძმობას ფიცაო რა მაგარია. ე, ბიჭ, ძმაო. ალე, ჰოპ! შეხედე, რა მაგარია, ბიჭო. მართლა გიჟობა. ლოლ. ძმაო. აუ, ეს რო დატუნინგებული ძალიან იყოს. ბევრს მოეწონა ეგ მე რო გადავიღე, ძმაო. ო, რაც არ მოგეწონება, ნახე ჩემი ძმა, ნახე. მეტები? შენ არხზე რამდენი ლაიქი ქონდა ამ რბოლებს, სიგუშ? 1500 ჩემ. 1500. აბა ვნახოთ ჩემ ლაიქზე რა, ჩემ არხზე რამდენი ლაიქი ექნება ამ რბოლებს. იგივე ექნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოეწონება. მაგარია ძმაო. ძალიან მაგარია. ძალიან ძალიან ბევრი ითხოვდა კიდე გადაიღეო და აჰა ეგაც. ოპა! ნახე. ნახე რა, რეებია მოცვიდა ესენი, ე. ფევი ერთი რა, ანუ. მიდი, მიდი, მიდი. ჩემი კორპუსზე დავეშვით ბიჭო. აქ როგორ უნდა? ლოლ. ე ბიჭ, ძმაო. აუ, ეგრე უნდა წამოვსულიყავი ჩემ. აუ, რა მაგარია ჩემ. არა. არა თორე გაგვასწრებს ირაკლი ჩემ. ვარდები. შენა ვარდები? ხო. აა, ესე იგი დატუნინგებული მართლა არა ყოლია, ძმაო, რა გინდა რა. ხო კი, ხო არ მოგატყუვილებდი ახლა რა. მაგარია, ჩემი ძმა. მართლა მაგარია. რამდენი უჩალიჩია თასზე ხარ? აი რა. აქ ძალიან ბევრი. შენ ამის გაკეთებას ეხუმრები თო? ვაიმე რა ვცდი. ჯერ იმის გაკეთებას რამდენი დრო უნდა, ხო იცი, აქამდე რასაც ვთამაშობდით ექსტრემალურ რბოლებს, ირა. ხო, იმას. და ამის გაკეთება შენ ხადაო გვერდზე ნახე, ჯებირები, რამე პი, პამ. სადა ხარ იგუშ? მოდივარ. მოდი ბიჭო, თორე დნფ დარჩი, ვირე, სირცხვილია ჩქარე. აუ, ჩემი კაპრი უნდა ამიღო. აბა რომ მეუბნება ძმაო დატუნინგებული ყავს, მყავს? აუ რა მაგარი გზები დაამატეს მართლა ჩემ. მაგარია თო. ანუ იმისგან გადაიღეს, ანუ ვაიმე. ხო, ნახეს ეხლა რომ მამამთი ძალიან ბევრი ხალხი თამაშობდა ეგეთ რბოლებს რა, ისე არავის არ აინტერესებდა ეს ჩვეულებრივი რბოლები რო ქონდათ დამატებული. რა გააკეთეს, გამოვტყდები ძმაო რა. მაგრამ ამათ ვაფშე იმენა ამათ იმენა დახვეწეს. მოჯოკრეს რა, რასაც ქვია. ეს რეები წივის რა. მაგრამ ერთი ეგ არის რომ ძალიან ფართია, თო ცოტა ვიწროც ხო უნდა იყოს რა, ცოტა 16 კაცს შეუძლია ითამაშოს ძმაო ეხლა. ცოტა გაძნელებული რა იყოს და რაღაც ხო, მაგრამ მაგარია თო, კაია, კაია კაცო რა განს. ძალიან მაგარია ძმაო. მართლა მაგარია ჩემ. მომეწონა. და კიდე რამდენი მაპები გვაქვს სათამაშო, ირო? რამდენი ქვეყანა. და ნახოთ უფრო და უფრო გაგვაოცებს მე მგონი ეს ისინი რა, რბოლები. ჰა იგუშ. კი და რავი. ნახოთ თუ მოეწონებათ, მერე უფრო ბევრსა და ბევრს გადავიღებთ. რა თქმა უნდა. აი მთავარი თქვენზეა ჯეო მეგობრებო. დამეწევა ეხა დროზე, დამეწევა დროზე. რა დაგეწევიო ბიჭო რასა. ნახე სადა ვარ. რა ნელია თო. აბა წავიდა. მიდი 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 მიდი. აუ ეს ასწორებს კორპუსზე რო ჩადიხარ, აუ რომ მაგარი. კი. მაგარია თო, მაგარია, მართლა მაგარია.. აი იმებზე თუ გადადიხარ, ანუ წითლებზე გაჩინებს, ხედავ? წითლებზე? ხო? ხო, აბა. აი, ეგ არ ვიცოდი. არ ვიცოდი ეგ. ანუ რო არ მოჭრა რა გზაა რა. ვა. ის მწვანეები ტურბოებია რა. ხო, ეგ ტურბოებია. ხო, აჩერებს მე მგონი მართლა. და ეს ყვითელი რა არის? ოპა. მაგარი რაღაცაა ჩემი ძმა. და პირველი ჩემი გამარჯვება აქ, ირაკლი. დნფ ხო არა ხარ ძმა უალებაო. აიღე ჩექპოინტი რა. მე მგონი დნფ-ს უნი დგა ხო იკუშ? კი. ხო? კი ძმაო. სად დაყოფილე ეს აბა უყურეთ ო? ხო გეუბნები, აი იქ ავარდები ბიჭო. მან როგორ ავარდები? დაუხვიე და. შენ რესკად უხով და იმიტომ, ე? გაიგე? ეძახი აწყობილი გყავს, აწყობილი მყავს. რესკად უხով დაო. იმიტომ რომ არა აყენიან აწიდებენ. არა. ე რა როგორ დაჯიდი რო ეგ გზაზე თუ არ გამაგიჟვი ხარ. რა ვქნა ეხლა ვერ გადმოვედი მანამ. ლოლ. აბა სხვა ვნახოთ ეხლა იკუშ. იკუშ. აბა რა მანქანას იღებ ჩემი ძმა? მანქანას იღებ, რავი, განსხვავებული რაღაცას რა. ვა, ნახე აქ რეები გაიჩითა, ე. მოდი მიავიღებ აი ამ შევროლეტს რო გავს. აბა ერთი შენ რას აიღე, მაგრამ მაინტერესებს. მე ნახე რა ავიღე, დაიწყე მიდი. მოდი აი იმას ავიღებ. მე იცადე? არა ეს ხო ესე. ხო აი ეს. და წავიდა. რა აიღე? რა აიღე ბიჭო? ხედავ ჩემს? ნახე რა აიღო რა. მე კიდე ის ავიღე. ის ახალი დადებული როა ტუნიკში და აუ ეს რა აიღე ბიჭო? როგორია? აბა წავიდა ჩემი ძმა. ბიჭო. ე ძმაო შენ დატუნინგებული აგიღია. ჩემი ძმა ეგრე არ შეიძლება. ძმაო. ჰა? შენ შეგეძლო აგეღო რა. რა თქმა უნდა, მაგრამ არ ავიღე რა, ე ძმაო. ე ეს მანქანა არ იყიდე იკუშ. ჰა? დატუნინგებული რო არის ეს რაღაც არა, სად იცი რა ე? სრიალებს ბიჭო. არა! არ მომაწვი, თორე მოსრიალდება გადავარდები. აუ 41 ნომერი ვარ იკუშ რა ძმაო რა. რო იცნობდე. ე! ნახე რა, გადამაგდე და თვითონაც აუჩი, რა ცუდი კაი რა. რა ცუდი ხარ, გადი არ გამეკარო ბიჭო. ბიჭო, გადი მეთქი. გადი ბიჭო. ლოლ, ლოლ, მიდი. როგორ არა, ჯაო გაო კოლა გაო იკუშ. გაინახე? კი. იცი რა ხლა შენ როგორ გამოგივიდა, ე? ბევრი ვეცადე შენთვისაც ვის გამოვიდა ჩემთვისაო, ხო ასე? აი რა. რა იკუშ. კიდე დნფ ხარ? ჰა? ბიჭო წინ ნახე რა ჯიგრული რაღაცეებია ტო. ჰა იკა. შენ თუ არ დაგეწიო რა. დამეწიო ძმაო, ეგრე სად არის? პრო უნდა იყო რომ დამეწიო. გაიგე? პრო უნდა იყო რომ დამეწიო ძმაო, ისე ვერ დამეწევი. ეს რა ეპიკურებია, კიო. კი ძმაო, ნახე რა მაგარია და. ვა, დაჟე ამან დაჟე ჩემ მანქანამ გაქაჩა რა გადმოვიდა, ე, ამოტრიალა ბიჭო. გეუბნები არ უნდა აგეღო ეგა რა. შეხედე. 50 მომცა რაღაცა, ე. 50 მოგცემს, მაგრამ იქ რა ზემოთ ხარ მაგით. აუ ეს არ უნდა ამეღო ტო. არ უნდა აგეღო, აგეღო 41 ნომერი ძმაო. გაიგე? მუსტანგი უნდა აგეღო რა. ჩათვალე რომ შეცდი რა. ხო შეცდი იკუშ? შეცდომით არა, მაგრამ ოი საით აქ აქ აქ. რა ფორმის ის არის ე? მე ხო არ ცურაობს ბიჭო. ე იქ? ხო. აუ შენ ეს უნდა ნახო, ეს რა ორ ადგილზე მოდის გზა? მიჭერია იქ ნაჩი. ბიჭო რა მაგრას სრიალებს ეს იკუშ? დიდი სისწრაფე შეხვიდე? ერთი დაიმტვერი სადღაც ერთი რა. არა ძმაო მე ერთი დაიმტვერი სადღაც დაგიჭირო რა. და ხედავ რა ცუდი არის ებზე ოცნებობს? ჰა? მე ძმაო ელეგანტურად მივდივარ, ეგრე კი არ არის. აი ახლა იქ რაღაცა ზახესის პუნქტია თუ რა არის? აუ ჩავარდი всё. არა არა არა. იკუშ სადა ხარ ძმაო რა, მომენატრე. წლის მოვდივარ რავი ბიჭო. არა ბიჭო, ვაიმე ჩემი გვერდზე გავიხედე. რამდენი წამია ვთამაშობთ მეთქი და ე კარია ბიჭო. ნახე. 45 წამია იქ და უკვე ნახე. სადა ხარ ე? ახი სად არის? ვეღარ დამეწევი სიო. და რო დაგეწიო? ჰა? რო დაგეწიო? ვეღარ დამეწევი ძმაო. მიდი მოდი, მოაცური აბა ერთი. მოაცური. აჰა ძმაო, და იმენა დრიფტით უნდა შევიდე. შეხედი, შეხედი, შეხედი. ეპი, ძმაო. არ გადავარდი. ჩამიქრე თუ რა. გადავარდი? ხო. მშვენიალურია იქ. შეგიძლია გადავარდე და ეფერს დააჭირო და. შეიძლება ითქვას, რომ დნფ ხარ იკუშ? შეხი, შეხი, შეხი. რა უბედურად არ რეალიზე, სხვა უნდა მე ხომ მოვტყუპი რა. ძალიან მოვტყუპი, მანქანას აღარ ავიღებ არასოდეს. ამოყირავდა ჩემ. ბიჭო, ბასად გაუწიე ირო. გაიგე? ესე რომ მე გადავება რა. შენ აუწიე თქვა იქ. მაგას ბასად ხო ეწევა. კი. ვეღარ გავასწორი ამის ბაბოც. მერე აუწიე თო. შეხედე სად გადავარდა ვაიმე. გაიგე ირო. სანამ ბასათკას არ ავუწევ ეგრე ვერ გადმოხვალ. რა დავაშავე ისეთი თო. რა რა უბედურობაა თო რა მჭირს ჩემ. წავიდა. ახ რამჯერ გადავარდი და მაინც ვერ მეწევა რა ძმაო რა იმენა გიჟი. აუ ეს რა ავიღე თო რა. აბა მამაზე რაღა უნდა ვთქვა თო. ეს ჯობია კიდე მაგას? კი, მილიონი თავზე. ლოლ. დრიფტი ეპიკურად მინდოდა შემოსვლა, მაგრამ ვერ შემოვედი ძმაო. ვერ დაგეწიო ბიჭო, გადაო. მე ფინიშში ვარ ძმაო, რას დამეწევი? ორი მოვრჩით? ვა, ორი კრუგი დამირტყე, აუ, გიჟი, ჩემ ნახე რა იქ. აბა დნფ? აუ იგუშ ბასად გავუწე. აუ, სამისი. აუ, დააგდე ბასად. აუ, ცეკვა-ცეკვით ჩემო. აბა რა თქმა უნდა, ძმაო. კიდე ლომო მე მჯერ რა შენი. კიდე დნფ დარჩა ბიჭო, გამაგიჟებს ეს კაცი. რა დნფ დარჩა შემოვედი ბიჭო. შემოხვედი? არა. აუ, ზაო, თო. მაგ ტაჭკით რახან შემოხვედი შენ? რა ცოტა ფული მომცა, ე, რატომ? და ვნახოთ იკუშ აბა ერთი ძმაო, ეს რაღა მაპია იქნებ მაგრად მაინტერესებს რა. ეს მავალებაო და მოდი აი ამ მანქანას ავიღებ, ეს არ ვიცი რა მანქანა არ მიტარებია. და ვნახოთ ერთი რა მანქანა, ეგ წავედით, აბა. მოიცადე აუ ეხლა კი უნდა გაგისწრო. ჰა? ეხლა უნდა გაგისწრო. ვითომ? კი. მიდი, მიდი მალე. აი ისე ვარ დარწმუნებული შენ მე ვერ გამისწრებ ირაკლი, რომ ჩემ თავზე უნდა დავდო 10000. გაიგე? ბაზარი არ არის. ვიცი რომ ვერ გამისწრებ ბიჭო, იმიტომ რომ პრო ვარ ეს რა? მე მჯერ რა. ეგ რა? ვა, ვა, ეს განსხვავებულია. ეგ რა გამოიყვანე ბიჭო? ვაიმე რა ხმა აქვს, ჩემი რა მაგარი რაღაცა. შენ ეგ გიო? არა. ბიჭო, მე ესეთი ბლატრონი მანქანები არ მყავს ხო იცი? ლოლ. ლოლ, ლოლ. ჩემი რა. სად გადავარდა ჩემი? იკუშ დამელოდე რა. 10000 ფული ჩემ თავზე დადებული ბიჭო. ვაიმე. გავტყავდები ბიჭო. აღარა მაქვს ფული რა. მოგაგებინო გინდა? ღარიბი ვარ, ღატაკ. რა უნდა მომაგებინო ბიჭო? ეგ მეორედ აღარ მითხრა, გაიგე? ეგ მეორედ აღარც კი გაბედო და არა თქვა რომ მომაგებინო რა ის არის ვერ კარგად დაფიქრდი გირჩევნია. არა ძმაო, აუ ნახე რა მაგარი. ეს ელეფას არა გავს ე? ლექსუსს. ჰაი ბიჭო, სად გადახდი? სად გადახდი? პროსტა. აუ რა მაგარი გზებია პროსტა რა. იმენა ეპიკ რა ძმაო რა. იმენა მართლა ეპიკ, ხო ძმა. ნახეთ არა გიჟი ნომერი მაქვს იკოს. იკა 7 7 7. ნახე. მართლა გიჟი ძმაო, კი. ოიმე. შენ სად რეები წივის ე? მე რა ვიცი. ეს რა, პაკრიშკაა თუ რა არის აქ? ხო ბაბა. ო, რა გიჟია. ეგრევე ჩავეშვით ძმაო ტრუბაში. ეხლა შენ ეგ დატუნინგებული გყავს და იმიტომ ასწრებ, გაიგე? აბა კი. არა, მართლა ეგრე სწრაფად მაგრამ იქ ხო ჩავარდი არა დასაწყისში. როგორ იცის ხოლმე დატუნინგებული? დატუნინგებული არა ის. მიზეზი ხო უნდა მოვიდო ბიჭო რა მჭირს ჩემ რა კაცი. ნახე სად გავფრინდე ძმა? რა ხო ორკრუგიანია ეს? ოპა. მე მგონი ორ კრუგია მეორეზე გაგასწრებს, რა პრობლემა მაგარია თო ნახე წყალში იკუშ. ბიჭო, კიდე რა მომეწონებოდა იცი იკუშ? აი ის რო იყოს, რა ქვია, ორმაგი სპირალები რო იყოს. ერთმაგი ძალიან ისეთი პონტია რა. აქ რაღაცეები გაიჩნდა, ე. ორმაგი რო იყოს, მაგარი იქნებოდა უფრო რა. აი ისეთი ძნელი რო იქნებოდა, აი შენ რო ვერ ამოხვალ რა იკუშ რა. აი ეგ ეს ძალიან მაგარია. აი ყველა სპირალზე გადავდივარ, ხო იცი რა? ეს ვეღარ დავინახე. ეს რა ფორმის ო, ტროლიბუსებიც აქ და რამე ნე ო, რა ეპიკაჩ. ნახე აქ რაღაც ტრიალებს რამე მე ყველა სპილარზე ბიჭო, ეს ის გამძვრა, ე. ჰა? სპოილერი გამძვრა ირა. რა თქმა უნდა. რა შვება რე? მეორე კრუგი წავიდა. ჰალე ჰოპ. ნახე რა. ხედავ არა უცბად გამოვასწორე დროლე. ერთმა გადავარდნამ რა გამოიწვია, ხედავ? ხო რა თავიდან მეთქი მოღვასრიალე მეთქი კუდზე მივაწვები და გადავაგდე, მაგრამ აი ეგ არის რა ძმაო რა. გამოგივიდა მერე? ვერა თო. ჰა? ვერა და იმიტომ ვაგებთო, შენ გაგიშვებდი წინ. აა გამოგივიდა და მაგიტო? შენ გაგიშვებდი წინ, ჯანდაცი შენ გაბლატავებდი, კარგი რა. შენ როგორ გაბლატავებდი? ნახე, ნახე, ვიღაცა წააგო. შეხე, შეხე, იმენა ექსტრემალურად მოვდივარ იკუშ რა. აბა თუ მაგარი ხარ, იყო იმაზე რა ქვია? დაგელოდო? ნაპირებზე იარე. არ მინდა ბიჭო შენი დალოდება, მაინც უნდა გაგასწრო აზრი. ჰა იკუშ. ოპა! იმენა აი ესეთი სალტო უნდა გავა. უპ! ეხლა არ მითხრათ რომ არ იყო ეგ ეპიკური ძმაო რა. დაწერეთ კომენტარებში როგორ იყო ეგ მომენტი, ხო იყო იმენა ეპიკ. ხო იმენა. ბიჭო ეს ყვითელიც გაჩერებს რა ყვითელზე რო გადახვალ? კი. აბა გადადი. გადავედი, მაგრამ რა ვიცი, არაფერში ვამშენ რომ გავაჩერებ. კარგად. ბიჭო ეს სპოილერის გარეშე უფრო მაგარი ბლატყვა ე. არა? რას აკეთებ, ე? მაინე მეთქი დავეჯახებით ხო? მე გადავები? აი იმ ხეს გამოვედი და. ნახე რა. მოდი ბიჭო, მოდი, მოდი. მეთქი დავეჯახებით, ფუშინი. ნახე რა ელეგანტურად შემოვედი შეხიბე რა. რა წივის ე? მე რა ვიცი. ალე ჰოპ! ირჩევნია არ დამელოდო. დავა დაგელოდო ძმაო. ლოლი კი არა ვარ დაველოდო იმას და. გაიგე? ირჩევნია არ დამელოდო. შეხე რა ეპიკა ბიჭო. მაგარია რა ძმაო რა. მოუხვი. მოუხვი. აუ ეს პაკეტი ნახე როგორ არის აქ ჩამოკიდული ე? რა ხელაა რა, ურალისა არის? კამაზისა იქნება. აი ძმაო გადავარდი. წინ რაღამ გადავარდი რა. აუ ახლა აქ ნახე რა ლუპინგი უნდა გავაკეთო, რომ გაგიჟდები. შეხედე ახლა. ეხლა ნახე, ეხლა უყურე შენ ესეთ რამ ცხოვრებაში არ გინახია ვაიმე. შენი ლოლ. შეხედეთ ლომებო? შეხედეთ? ალე შეხედეთ, შეხედეთ და ისიამოვნეთ. აუ რა ნობი ხარ ჩემი. აუ შეხედე და ისიამოვნე. დრო ხო არ ეგრე. აუ არა და რა ეპიკურად გამომდიოდა თო. არა და ხა ჩემს სკრიპტორები აი ეს შეხედე რა საკეთებს ეს კაცი. ბამ აი ეს. ჯრებს რა ფორმაზე. აქედან აქეთ, ალე ჰოპ, შეხედეთ როგორია ბიჭებო, როგორია ლომებო. ვარ იმხეცური. წყალში გადავარდი. შეხვედი? რა თქმა უნდა. ახი რა. დნფ ხარ არა? არა ძმაო, დნფ არა ვარ, მაგრამ წავაგე და არა უშავ ერთი ხელი წავაგე, ნო, არა უშავ რა, რა იქნება. მოდი ჯიგრებო, მე დღეს აქ დაგემშვიდობებით, ჩემო კარგებო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, რა ვიცი, ნახოთ ერთი რამდენი ლაიქი ექნება ამ ვიდეოს, აბა. პირველად დავდე, ირა, შენ ვიდეოს ქონდა 1500 ლაიქი. კი. ამ ურბონებში და ნახოთ შენთან რამდენი ექნება, თუ ბევრი ლაიქები ექნება, ვეცდები რომ ბევრი გადავიღოთ და თითქმის ყველა რუკები განახოთ და ვნახოთ თუ როგორია. მე არც ერთ რუკაზე არ მითამაშია და არა ვთამაშობ კამერის გარეშე, იმიტომ რომ მინდა რომ მეც თქვენთან ერთად ვნახო ეს რუკები და თქვენთან ერთად გავაკეთოთ რა ეს რბოლები. დაიმშვიდობებით მე ჯიგრებო, კარგად იყავით და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.